ჩვენ რო ვიძახდით, რომ მთელი ეს ღარიბაშვილი, ლილუაშვილების შემადგენლობა კორუმპირებული, პარვაში ჩამხრჩვალი, რაღაცა ძალიან თავგასული რაღაც ფეოდალიზმის ფორმა სამყარო. მაგას რო ვლაპარაკობდით. და ჩვენ რო გვიტევდა, ამას როგორ იძახით? ესენი არიან სახელმწიფოს ბურჯი. ჩვენ რო ვიძახდით, რომ ესენი რაღაც ისეთ დამაზიანებელ ნაბიჯებს დგავენ, რომ მთლად ლოგიკურს არ გავს. ან გაგიჟდნენ, ისეთ დამაზიანებელ ნაბიჯებს დგავენ, ან რაღაც მიზანმიმართული საბოტაჟის ფორმა აქვს ამას. და ამაზე რო გვიტევდნენ, რომ სახელმწიფოს ხერხემალი არიან ეგენი და რაღაცა ომი გააჩერეს და ეროვნულობისკენ შემოაბრუნეს. რავი, ხო გაირკვა, რომ მართლები ვიყავით. ჩვენ რო ვიძახდით, ხო გაირკვა, რომ თურმე სინამდვილეში სახელმწიფოს ხერხემალი კი არა, მე მგონი გადატრიალებას აპირებდნენ რა მოღალატეები ყოფილ. ხო ეგრე გამოდის. მე მგონი საერთოდ ეს გაუთავებელი რევოლუციის რეჟიმი, რაც ამ ქვეყანაში მიდიოდა, მე მგონი ეგ ჩვეულებრივად ხელშეწყობილი იყო. და ცოტა ბოდიშის მოხდა არ ეკუთვნის მაგ ხალხს, აი ქოცების გამправებელი არმია რო გვიტევდა. ნუ ეხლა რავი, აი რაღაცა ბოდიში არ ვიყავით მართლები, თქვენ იყავით მართლები. ბოდიშიც არ გინდა, აი თქვენ იყავით მართლებიც ეყოფოდა რა.